უსაფრთხოების ღვედი ყველა მგზავრმა უნდა შეიკრას. მიუხედავად იმისა, წინზის თუ უკან. შენ შეიკარი ღვედი მიხვდები, ამას მე რა დამაკეთებ. შენ თავზე მეტაც მასაც ტირდები. ესე იგი, კარგად დაიმახსოვრეთ. პირველი, რასაც მანქანაში ჩაშდომისთანავე აკეთებ, ისაა, რომ ღვედს იკრავ. გახსოვდეთ, 12 წლამდე ასაკის ბავშვი არ შეიძლება წინ იჯდეს. მცირეწლოვანი ბავშვი კი სპეციალურ სავარძელში უნდა მოვათავსოთ და ღვედი მასაც შეუკრათ. როდესაც ბავშვი სამგზავრო კალათს ყიდულობთ, უნდა დავაკვირდეთ ინსტრუქციას. მასში მითითებულია ბავშვის ასაკი. კარგად დაიმახსოვრეთ, ასეთ კალათებს ექსპლუატაციის ვადა აქვს. ამიტომ არ შეიძლება იგი მეორადი მოხმარების საგნების მაღაზიაში შევიძინოთ. ბავშვებო, გახსოვდეთ, რომ მანქანას ჩაშდომისთანავე აუცილებელია უსაფრთხოების ღვედის გაკეთება. რადგანაც ის გადააჩენს თქვენს სიცოცხლეს. ყოველთვის შეახსენეთ თქვენს მშობლებს უპროსეს მანქანაში, რომ გაიკეთონ უსაფრთხოების ღვედი. ეს მანქანა არის სიმულატორი და გაჩვენებთ იმას, თუ მანქანის ამოყირების შემთხვევაში როგორ გადაარჩენს უსაფრთხოების ღვედი თქვენს სიცოცხლეს. ესე იგი, კარგად დაიმახსოვრეთ. პირველი, რასაც მანქანაში ჩაშდომისთანავე აკეთებ, ისაა, რომ ღვედს კარგად იკრავ. იგი ჩვენ დაზიანებებისგან მთელი 60%-ით გვიცავს. ეს აუცილებელია ნებისმიერ გზაზე. ქალაქში იქნება ეს თუ ტრასაზე. იგი საჭიროა დაბალ სიჩქარეზეც და სწრაფად სიარულის დროს. შეიკარი ღვედი და მიხდები, ამით ყველასთვის მისაღები იქნები. აიცილებ და ხმოება, ეს არის შენი უსაფრთხოება. ხოდა შეიკარი ღვედი, შეიკარი ღვედი, ამით ყველასთვის მისაღები იქნები. ის ვინც ეძებს იკეთებს, შეუერთდეს ვინც იკეთებს. აღებჯდები და ადგავდას და მეტი აღარ უკურდები ცხოვრებას. რა ხდება შენს გარშემო, რა ხდება, რა დაგავიწყდა ღვედის შეკრა. ამიტომ თუ მშობელს ავიწყდება უსაფრთხოების ღვედის შეკრა, შენ ყოველთვის შეახსენე. დედა, ღვედი შეიკარი. მთავარი ამ ციფრებზე ვიქრია, გებადება კითხვარისთვის, პასუხი შენი უსაფრთხოებისთვის, რას უცდი.